აფხაზეთის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ახალი ხელმძღვანელი ჰყავს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის გიორგი ჯინჯარაძის გადაწყვეტილებით თანამდებობაზე გიორგი ჟღენტი დაინიშნა. ახალი მინისტრი თანამშრომლებს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ პირადად წარუდგინა და ჯანდაცვის პრიორიტეტული მიმართულების გაძლიერების მნიშვნელობაზე ისაუბრა. აფხაზეთის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრად წარვადგინეთ ბატონი გიორგი ჟღენტი, რომელსაც საჯარო და კერძო სექტორში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება გააჩნია. მე დარწმუნებული ვარ, სამთავრობო გუნდის პრიორიტეტი ნდობის აღდგენა და შერიგების მიმართულება და ამ პროცესში აფხაზეთის ჯანმრთელობის სამინისტროს ჩართულობა უმნიშვნელოვანესია და მისი კომპეტენცია და უნარები დაგვეხმარება მრავალი კარგი საქმის საკეთებლად. ჩვენი პრიორიტეტი არის დევნილთა, მათ შორის აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები დევნილების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ზრუნვა. ცხადია, ჩვენ ძალიან დეტალურად შევისწავლეთ ყველა საკითხს.